მოგესალმებით, ვსარგებლობ ამ საშუალებით, რომ ყველას მოგილოცოთ კიდევ ერთხელ ყველა დღესასწაულები და გისურვოთ ძალიან წარმატებული წელი. იმედი მაქვს, რომ დღეს ის საკითხები, რომელიც დღეს უნდა მოგახსენოთ, ცოტა ინტერესს გამოიწვევს და აღარ ვიქნებით ქართული მხოლოდ ნაციონალური მოძრაობის დაშლა არ მოშლის საკითხებით და გადავალთ ცოტა უფრო ქვეყნისთვის სერიოზულ საკითხებზე. როგორც იცით, ამ კვირის ბოლოს გაიმართება პირველი სხდომა პირველი სამუშაო ჯგუფის, რომელიც იმუშავებს კონსტიტუციის ცვლილებებზე. Და როგორც მაჟორიტარი დეპუტატი მე მინდოდა, რომ ის ცვლილებები, რომელზედაც მე მაქვს მოსაზრებები, პირველ რიგში გავაზიარო საზოგადოებასთან, რომ საზოგადოება იყოს საქმის კურსში. ეს არ არის საბოლოო ცვლილებები არანაირად, ეს არის პირველადი მოსაზრებები იმ ძალიან სერიოზულ თემებზე, რომელზედაც მოგვიწევს მუშაობა ამ მომავალ თვეების განმავლობაში. მე დავიწყებ და არ მიუყვები, მერე დაგირიგდებათ ფურცელი, სადაც ყველა ეს თემები არის მოხსენიებული, მაგრამ მე დავიწყებ პრიორიტეტებით ჩემთვის, ანუ ის, რასაც მე ვთვლი ჩემ მთავარ ინიციატივებად და შემდეგ შევეხები სხვა თემებს, რომელიც ასევე მნიშვნელოვანი იქნება ამ განხილვების დროს. არ გაგიკვირდებათ თუ გეტყვით, რომ ის მთავარი თემა, ჩემი მთავარი ინიციატივა, რომელზედაც არანაირად არ დავიხევ, ეხება მოქალაქეობის საკითხს. ეს არის ის საკითხი, რომელიც მე-12 მუხლში არის მოქცეული, მეორე პუნქტი, რომლის მიხედვით აგრძალული არის საქართველოს მოქალაქესთვის ამავდროულად იყოს სხვა ქვეყნის მოქალაქე და ამ მუხლის ამოღებაზე, გაუქმებაზე არის მოთხოვნა. შესაბამისად, თუ ეს მოხდა და უთუოდ უნდა მოხდეს, ქვეყნის ინტერესებიდან გამომდინარე, დემოგრაფიული და ბევრი სხვა ინტერესებიდან გამომდინარე, შესაბამისად მოქალაქეების შეწყვეტის და ჩამორთვევის საფუძველი გაუქმდება. უცხო ქვეყნის, ერთ-ერთ უცხო ქვეყნის პასპორტიზაციის სტრატეგია სარჩული გამოეცლება და გზა გაეხსნება ყოფილ მოქალაქეებისათვის და მათ შვილებისთვის მოქალაქეობის უმარტივეს ფორმებით აღდგენას. დანარჩენი საკითხი არის ორგანულ კანონისთვის, რომელიც მე შემდეგ განსაზღვრავს, როგორც საჭირო არის ყველა ქვეყანაში, ნატურალიზაციის, ჩამორთმევის, მინიჭების და ასე მოქალაქეობის მინიჭების საკითხებს. Კიდევ ერთი საკითხი, რომელიც ეხება უცხოეთში მყოფ ქართველებს და დიასპორას, პირველი არის და მთავარი მოქალაქეობა. ამავდროულად ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ საქართველოს კონსტიტუციაში იყოს, როგორც არის ბევრი იმ ქვეყნების კონსტიტუციებში, რომელსაც გააჩნიათ ასეთი მნიშვნელოვანი დიასპორები ასევე, რომ იყოს განსაზრული სახელმწიფოს დამოკიდებულება თავის უცხოეთში მყოფ მოქალაქეების მიმართ. სადაც 1/4 ჩვენი ქვეყნის არის საზღვარგარეთ, ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ თვით კონსტიტუციაში იყოს ასახული სახელმწიფოს ზრუნვა მათ მიმართ და მათი ინტერესების დაცვის ვალდებულება იყოს აღიარებული, როგორც ერთ-ერთი სახელმწიფოს ვალდებულება. ესეც უნდა ჩაიწეროს კონსტიტუციაში, რათა მერე საფუძველი ქონდეს კანონმდებლობით, რომ განსაზრულიყოს სწორედ რა ფორმით უნდა იყოს კონკრეტიზაცია ამ ზრუნვის და ამ ინტერესების დაცვის, რა დაევალებათ, ვთქვათ, საკონსულოებს ან სხვადასხვა სახელმწიფო სტრუქტურებს ამასთან მიმართებაში.
მეორე საკითხი ასევე ძალიან მნიშვნელოვანი ამ ქვეყნისთვის. ერთი არის ჩვენი უცხოეთში წასული მოქალაქეები, მეორე არის მიწების გაყიდვის არ გაყიდვის საკითხი, რომელიც არის ძალიან მგზნობიარე საკითხი. ბევრმა გამოთქვა მოსაზრებები ამის შესახებ და ფაქტი არის, რომ ეს საკითხი არის ძალიან მნიშვნელოვანი ყველა იმ ქვეყნებისთვის, რომლებიც იყვნენ საბჭოთა და პოსტსაბჭოთა სივრცეში, თუნდაც იმ ქვეყნებისთვის, რომლებიც გაწევრიანდნენ ევროკავშირში და გაწევრიანებისთანავე მიიღეს კანონმდებლობა, რომელიც ერთი ფორმით თუ მეორეთი ზღუდავს მიწების თავისუფლად გაყიდვას. გამომდინარე თავიანთი მოსახლეობის ინტერესებიდან, ეკონომიური სიტუაციიდან და არსებული მდგომარეობიდან, როცა შეიძლებოდა, რომ უცხო ინვესტორებს მასიურად შეესყიდათ ამ ქვეყნების მიწები. სხვადასხვა ქვეყნებმა სხვადასხვა ზომები მიიღეს და ეს ზომები იცვლება. აქედან გამომდინარე მე მომხრე არა ვარ იმისი, რომ აკრძალვა როგორც ასეთი ჩაიწეროს კონსტიტუციაში, იმიტომ რომ ეს იღებს ძალიან მუდმივ ფორმას და მე იმედი მაქვს, რომ ამ კონსტიტუციას მე ყოველწლიურად აღარ შევცვლით, როგორც ეს იყო ან ყოველთვიურად, როგორც ეს იყო წესი. ამიტომ და იმიტომ რომ ძალიან მკაცრად და არა დეტალურად იქნება გამოსახული თუ ჩვენ აკრძალვაზე ვილაპარაკებთ, მე მომხრე ვარ იმისი, რომ კანონმდებლობით დავარეგულიროთ ეს ძალიან სერიოზული საკითხი, სადაც აუცილებელი არის ზოგი შეზღუდვები იყოს შემოტანილი და კონსტიტუცია მხოლოდ და მხოლოდ უნდა ცნობდეს კანონმდებლობით ამ შეზღუდვების შემოტყების უფლებას, რომ ის არ მოხდეს, რაც მოხდა ცოტა ხნის წინ, ანუ მორატორიუმები, რომელიც იყო დაწესებული უცხოელებისთვის მიწების გაყიდვაზე, იქნა გაუქმებული საკონსტიტუციო სასამართლოს მიერ იმ საფუძველზე, რომ ეს ეწინააღმდეგება სხვა კონსტიტუციურ პრინციპებს, კერძო საკუთრების ხელშეუხლებლობა და არადისკრიმინაცია, ანუ თანასწორობის პრინციპს. ეს გასაგებია, ეს პრინციპები ძალიან მნიშვნელოვანი არის, მაგრამ ასევე რაღაცა უნდა ჩაიწეროს კონსტიტუციაში, რომ კანონით შეზღუდვა ამ მიწის გაყიდვის უფლების უნდა იყოს ნებადართული. რა ფორმას მიიღებს ესა, კიდევ ცხადი არის, დისკუსიების საგანი იქნება. ყველაფერი, რასაც მე აქ ვამბობ, ეს არის პრინციპის დონეზე და არა ჯერ დაყვანილი რაღაცა ფორმულირების დონეზე. ერთი კიდევ ასეთი მნიშვნელოვანი ქვეყნისთვის საკითხი არის ტერიტორიული მოწყობა. მიმაჩნია, რომ დამოუკიდებლობიდან 25 წლის შემდეგ და 99 წლის კონსტიტუციის მიღებიდან 22 წელი გავიდა უკვე, დროა რომ კონსტიტუცია მიიღოს დასრულებული ფორმა. კონსტიტუცია უნდა ემსახურებოდეს აფხაზეთის და სამაჩაბლოს საქართველოში მომავალ რეინტეგრაციას და ტერიტორიული მოწყობა უნდა ამას გაითვალისწინებდეს. აქაც რა ფორმით, როგორ იქნება ეს გათვალისწინებული, იქნება ძალიან სერიოზული დისკუსიების საკითხები, მაგრამ არ უნდა ვაყოფილდებოდეთ მხოლოდ იმ გარდამავალი ფორმულებით, რომლებიც არ გვაძლევენ საშუალებას, რომ დავინახოთ ჩვენი მომავალი პერსპექტივა რეინტეგრაციის პერსპექტივაში. ამ საკითხს უკავშირდება პარლამენტის ორპალატიანი სისტემა, რომელიც ასევე არის რაღაცა გარდამავალი ფორმულით და პრინციპში დღევანდელ დღეს ქვეყნის რეგიონალური განვითარებისთვის, მისი ეკონომიური თუ პოლიტიკური განვითარებისთვის ორპალატიანი სისტემა უთუოდ აისახება პოზიტიურად ქვეყანაზე და ამდენად უნდა მოვიფიქროთ, როგორ შეიძლება შეიქმნას ასეთი სისტემა.
რომელიც ამავდროულად, მაგრამ ეს არ არის ალბათ მთავარი, ეს მეორადი საკითხი არის, მაგრამ ამავდროულად გადაწყვეტს ძალიან მარტივად პარლამენტის ადგილსამყოფელი საკითხს, რადგანაც თუ ორი პალატა გასაგები არის, როგორ იქნება მოწყობილი. ბოლოს მინდა შევეხო კიდევ ერთ საკითხს, რომელიც ძალიან მგზნობიარე არის პოლიტიკურად ასევე. ეს არის პრეზიდენტის სტატუსი და მისი არჩევანი, საყოველთაოდ არჩევანი. მე მიმაჩნია, რომ არსებული გადანაწილება პრეზიდენტის კომპეტენციების და უფლებების და აღმასრულებელი, კანონმდებელი და სამართლებრივი ხელისუფლების, სასამართლო ხელისუფლების შორის არის საკმაოდ მისაღები, როგორც არის დღეს, ანუ ის შეზღუდვები, რაც განხორციელდა. Და საჭირო არის, რომ შენარჩუნდეს ამ ტიპის ბალანსი. ასეთი ბალანსი მხოლოდ შენარჩუნდება, თუ კი ზოგი ხარვეზები გამოსწორებული იქნება. Და მათ შორის ერთი ხარვეზი არის ის, რომ ჩვენ გვაქვს ორი უშიშროების საბჭო რეალურად, და უშიშროების საბჭო დღევანდელ ქვეყნებში, სადაც ასეთი ორგანოები არსებობს, ყოველთვის უნდა იყოს იქ, სადაც არის რეალური მართვა ქვეყნის, ყოველდღიური მართვა, და ამდენად მთავრობას უნდა ექვემდებარებოდეს ჩვენ დღევანდელ სისტემას, თუ გავითვალისწინებთ. Მაგრამ თუ ის ბალანსი, რომელიც დღეს არსებობს, გვინდა რომ შენარჩუნებული იყოს, თუ გვინდა რომ პრეზიდენტმა შეინარჩუნოს ის ლეგიტიმაცია, რომელიც მას აძლევს საშუალებას, რომ იყოს რეალურად გარანტი ადამიანის უფლებების, კონსტიტუციური პრინციპების და ქვეყნის მთლიანობის, ან თუნდაც მისი ორიენტაციის, ეს ყველაფერი მოითხოვს, რომ შევინარჩუნოთ არჩევის წესიც. ეს არის ჩემი მოსაზრება ამ საკითხზე, და ეს ოთხი პუნქტი იქნება ალბათ ის საკითხები, რომელსაც მე პრიორიტეტულად ვიმუშავებ ამ საკონსტიტუციო კომისიის პირველ ჯგუფში, რომელშიდაც დღეს ვარ ჩაწერილი წევრად, და სხვა ჯგუფებში, თუ ეს საჭიროც გახდა.